კომპანია ამაზონმა ლონდონში პირველი სუპერმარკეტი გახსნა, სადაც მომხმარებლები მოლარის გარეშე შეძლებენ პროდუქციის შეძენას. ამერიკის ფარგლებს გარეთ ამაზონისთვის ეს პირველი სუპერმარკეტია. ასეთი სუპერმარკეტები მომხმარებლებს შორის პანდემიის დროს ძალიან პოპულარულია. ჯერ აპლიკაცია უნდა ჩამოტვირთოთ. სუპერმარკეტში შესვლის ეს QR კოდი დაასკანეროთ. შემდეგ კალთაში მოათავსოთ პროდუქციას, რომლის შეძენაც გინდათ. საფასურს კი წინასწარ შექმნილი ანგარიში საშუალებით იხდით. სულ ეს არის, ძალიან მარტივია. ფიქრობ, მთავარი უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ როცა ჩვეულებრივ სუპერმარკეტში მიდიხარ, სალაროსთან რიგში ხშირად 15 წუთზე მეტხანს გიძევს დგომა. აქ კი არა. Amazon Go ბრენდის ქვეშ ამერიკის შეერთებულ შტატებში Amazon-ს 26 ასეთი სუპერმარკეტი და ორი დიდი სასურსათო ჰიპერმარკეტი აქვს. კომპანია ბრიტანეთის ბაზარზე წაპირებს სასურსათო ჰიპერმარკეტის გახსნას.